მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ Crazy Mate. დღეს შემოგთავაზებთ, რა თქმა უნდა, Clash Royale-ს, მაგრამ მანამდე მინდა გითხრათ რაღაცები და იმედია გამიგებთ. Ну, ერთი ის არის, რომ ამბოლოს დროს საკმაოდ მოიკლო ლაიქებმა, იმიტომ რომ 500 ლაიქზე ძლივსავდივართ და ეს არის, რა თქმა უნდა, ცუდი, იმიტომ რომ ვარ 11000 გამომწერზე და საკმაოდ ბევრია და ვიმსახურეთ ბევრი ლაიქს, ასე როგორც თქვენიც დაალაიქეთ და ავიყვანოთ ეს ვიდეო მალე 1000 ლაიქზე და მალე შემოგთავაზებთ ახალ ვიდეოსაც და ასევე მინდა გითხრათ, რომ და გთხოვოთ თუ ამოვარდა რეკლამა დააკლიკეთ ამას ამ ყველა ვიდეოში თითქმის და იმედია გამიგებთ, იმიტომ რომ აგროვებ ფულს, რომ რაღაც რაღაცები შევიძინო და მოახმარო ისევ და ისევ. აღსაბათ თქვენიცი დააკლიკეთ რეკლამებს და დაალაიქეთ ვიდეო და დავიწყოთ Clash Royale-ის თამაში. როგორც ხოთ, მეგობრებო, შევედით ჩემ აკაუნტში და დღეს, როდესაც ჩავთე Clash Royale, მეგობრებო, აღმოაჩინე ძალიან მაგარი რაღაცა. შოპში გვაქვს, მეგობრებო, ბანდიტი, როგორც მივხვდით უკვე, ბანდიტი, რომელსაც გადავიყვანთ მესამე ლეველზე და ძალიან მიხარია, იმიტომ რომ იქნება ჩემი პირველი ლეგენდარი, რომელსაც მესამე ლეველზე გადავიყვანთ. მოდით, ვიყიდოთ 1, 2 და 3. ناقიდია ჩვენი ბანდიტი. იქნება ჩემი პირველი ლეგენდარი, რომელსაც გადავიყვანთ მესამე ლეველზე, როგორც უკვე ვთქვი, და ძალიან მიხარია 20000 გოლდი გვინდა სულ რაღაც და როგორც ხედავთ, მოემატება აქ სიცოცხლეც, დემეიჯიც და ასე შემდეგ. ძალიან მიხარია, ძალიან მიხარია, რომ გადავიყვანთ მესამე ლეველზე. აქ როგორ გასახსნელი Clan Chest-ი, რომელსაც გავხსნით და აოსეთ 10 ლეველზე, მეგობრებო, და ძალიან მიხარია. ნახოთ აქ რა მოგვივა. 1620 გოლდი, შემდეგი არის ოლკირიე 1, ძალიან კარგი. Hellspell-ი 5, შემდეგი არის მუშკეტერები 9, შემდეგი არის Elixir Collector-ი 12, შემდეგი არის Skeleton Barrel-ი, შემდეგი Tesla და ვნახოთ რა იქნება Poison-ი Epic Card-ი. სამწუხაროდ არ ამოვიდა Legendary. Ну, ახლა გავკეთოთ რამოდენიმე შეტევა და ეს იქნება ჩვენი ვიდეო დღეისთვის. Ну, აქ პატარა ჭრა ვიხილეთ, მაგრამ არა უშავს. რაღაც ხარვეზი იყო. Ну, დღეს გავკეთებთ ორ შეტევას, ერთი იქნება 1-1-ზე შეტევა და შემდეგში უკვე გავკეთებთ 2-2-ზე შეტევას, მეგობრებო. Ну, იმედია გამოგვადგება ჩვენი მესამე ლეველის ბანდიტი, იმიტომ რომ არის ძალიან მაგარი ლეგენდარი, მესამე ლეველის. წარმოიდგინეთ, რას იზავს იგი და ნახოთ როგორ გამოიყენებთ მას შეტევაში. Ну, როგორც ხედავთ, არის თავიდანვე, დავნახოთ რას იზავს, თუ მიაღწევს თავუერამდე, ნახოთ და უკან ვიზარდი მოდის და წესით მიასწრებს თავუერამდე. კი, ასეც არის, მშვენიერია, ძალიან მაგარია და ნახეთ, მეგობრებო, რამდენი დააკლო. უკან კიდე ვიზარდმა დააკლო და ესრო და ვიზარდი და წარმოიდგინეთ, მარტო ვიზარდის რო არ ყოფილიყო, რას იზავდა ჩვენი მაგარი ლეგენდარი ქარტი. Ну, ასევე მინდა ვისაუბრო ერთ რაღაცაზე, როგორც იცით, Go Let's Play-ის არხი ძალიან მაგარი ბიჭია, ჯიგარი ბიჭია ძალიან, იმიტომ რომ იმიწვია თავის ჩელენჯში, რამოდენიმე კვირის უკან, ერთი კვირის წინ, როგორც ვიცი თუ დამახსოვს, და ანუ არ ვიცი ფეგურთის თამაში, მეტყვით იმასაც, რომ არ ვიცი, იმიტომ რომ 3 წელი არ მითამაშია, ბავშვობაში კი ვთამაშობდი და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ბოლო 3 წელი უკვე ვიყავი გადართული სტავლაზე და ასე შემდეგ და ვეღარ ვახერხებდი გარეთ გასვლას და ფეგურთის თამაშს. და შესამისად, ანუ ვერ ვითამაშე კარგად, ნუ რაღაც ჩელენჯი იყო და ასე შემდეგ და ბევრმა დამიწერა, ასე შენ ხარ მათე ნუბი, ეს რა ქენი მათე და ასე შემდეგ და მინდა გითხრათ, მეგობრებო, ეს იყო უბრალოდ გართობა, არანაირი შეჯიბრი და ასე შემდეგ, უბრალოდ იყო ჩელენჯი და ვერთობოდით და ხალხს მოუწოდეთ, რომ გამოსულიყვნენ გარეთ და ასე შემდეგ და ძალიან ცუდად მიიღეს ბევრმა, რომ მათე შენ არ იცი თამაში, კი ვიცი, რომ არ ვიცი თამაში, დაგეთახმებით, მაგაში არ თამაშობ კარგად ფეხურს, მაგრამ ვეცდები, რომ დავამუღამო და ამ ბოლო დროს ცოტა-ცოტა ვეცდები გავიდე სტადიონზე, ვითამაშო და გარწმუნდებთ, რომ უკეთ გავომივა დარტმაც და ყველაფერიც, ასე რომ ამაზე აღარ მინდა თემა გავაგრძელო და გადავიდეთ ჩვენს თამაშზე. ხო, ასევე მაქვს ერთი კარგი ინფორმაცია თქვენთვის, მეგობრებო. ვაწყობ კომპიუტერს, უკვე დაწყებულია ჩვენი კომპიუტერის საწყობა და იმედი მაქვს, რომ უკვე მალე იქნება მზად, ასე რომ ძალიან მაგარი არხი გვექნება ცოტა ხანში. ეხაც გვაქვს, მაგრამ მე უფრო მაგარი იქნება, იმიტომ რომ შემოვიტან სხვა თამაშებსაც. GTA 5, მეგობრებო, თქვენ ძალიან გიყვართ GTA 5, მაქვს Steam-ზე უკვე ნაყიდი და შემოვიტან მაგ თამაშაც და იმედი მაქვს, რომ მოგეწონებათ და რა ვიცი, აქ როგორც ხედავთ, ავიღეთ ცალი თაუერი, მშვენიერია, გავერთეთ სხვა რაღაცაზე საუბარით. Да, Fireball-ი იყო საჭირო და მშვენიერია, ჯერჯერობით კარგად მიდივართ და იმედია მოიგებთ ამ შეტევას. აქ რა თქმა უნდა ვოლკირე და ელექტრო ვიზარდი რო შეაჩეროს ინფერნო დრეგონი. ნახოთ აქ რას ვიზავთ, მშვენიერია, ჯერჯერობით კარგად მიდივართ და უმკლავდებით ჩვენს მოწინააღმდეგეს. აქ ელიტ ბარბარიანები უნდა გადმოსულიყვნენ შეტევაში, მაგრამ რეინჯსველიც დადო და როგორც ხედავთ, ელიტ ბარბარიანები წავიდნენ ჩვენს ელიტ ბარბარიანებზე და აქ უნდა მოიგერიოთ შეტევა წესით დარიგით და მეორე თაუერზე საკმაოდ ბევრი დააკელით, 1400-1500 ჩამოუყარეთ თითქმის, რაც ძალიან მაგარია. აქ Fireball-ი ვესროლოთ და მშვენიერია, ძალიან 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 მაგარია, 10 წამი და მოგებულია ეს თამაში და რა თქმა უნდა გავაკეთეთ მეორე შეტევასაც და იმედია მოგეწონებათ და რა ვიცი, იხალისეთ. ძალიან მაგარია, იმიტომ რომ ანუ როგორც გითხარით, ვაწყო კომპიუტერს ხო და იქნება ძალიან მაგარი თამაშებიც და
უფრო მრავალფეროვანი გაგიხდება მეგობრებო არხი და იმედია მოგემატება რა თქმა უნდა ბევრი subscribe-ი გაგიხდება და ბევრი მაყურებელი გეყოლება რა ძალიან მაგარია და მიხარია ну марто clash royale-ზე არ დაგმაყოფილდები და რა თქმა უნდა clash royale-ის მოყვალულებო რა თქმა უნდა დაიდება ეს თამაში აუცილებლად კვირაში ერთხელ მაინც დაიდება clash royale-ი და არ მოიწყეთ მეგობრებო არ მოიწყეთ ნამდვილად ну აქ ვაკეთებთ 2-2-ზე შეტევას იმედია ამასაც მოვიგებთ და ვნახოთ რა სვიზავთ და იმედია წესიერი თანა გუნდელი აღმოჩნდება და აქ მეგობრებო მოდით ელიტბარბარიანები გავუშვათ მარცხენა მხარეს და ვნახოთ თუ მიაღწევენ თაუერამდე და როგორც ხედავთ დასვა ბარბარიანები სამწუხაროდ ელიტ ბარბარიანებს აჩერებს ბარბარიანები სამწუხაროდ თან მე13 ლეველზე ყავს როგორც ხედავთ ჩვენს მოწინააღმდეგეს და ძალიან ცუდი აქ შეიძლება დავაკლოს ჩვენს ტაუერზე საკმაოდ ბევრი იმიტომ რომ შეტევაზე გადმოდის ორივე მხარეს და აქ ელექტროვიზარდი იყო საჭირო ნუ ჯერჯერობით მოვიგერიათ როგორც ხედავთ შეტევას და აქ არის Royal Ghost-ის საჭირო და მშვენიერია ძალიან კარგი მოვიგერიათ ეს შეტევა და აქ Royal Ghost-ი მიდის შეტევაში აქ აყოლებს Goblin Gangs მაგრამ ასევე დასვეს Goblin Gang-ი და აქ ზაპი იყოს საჭირო იმედია ხა გადავლენ შეტევაში ასეც არის Royal Ghost-მა დაარტყა ერთხელ და Goblin-იც მივიდა ერთი მაგრამ მან ბევრი ვერაფერი ვერ მოიმოქმედა აქ Inferno Tower-ია საჭირო და ჯერჯერობით რა გააკეთა Inferno Tower-ი დასმული მქონდა და დასვა შეხედა რომ დასმული მქონდა და სვა მეორე Inferno Tower-ი რაღა საჭირო და აქ ბანდიტი ნახეთ მეგობრებო ბანდიტი როგორც ხედავთ მოკლა პრინცესა და ასევე გადავიდა შეტევაშიც და როგორც დაინახეთ ძალიან ბევრი დააკლო და ამაზე მინდოდა დამესრულებინა საუბარი შეხედა ჩვენმა თანამეითელმა რომ დავსვით Inferno Tower-ი და დასვა მეორე Inferno Tower-ი ну рага საჭირო იყო ამ შემთხვევაში კი გამოგვადგა როგორც ხედავთ განადგურა მეორე Inferno Tower-მა ეს გოლემი მაგრამ იყო შანსი რომ ანუ არ გამოეშვა გოლემი და ვაფშე ეს Inferno Tower-ი მოკვდარიყო და რაღაც ძალიან ცუდად იმოქმედა დამერწმუნებით ამ შემთხვევაში Royal Ghost-ი გაუშვა და აქ რაკეტა ესროლა ასე თუ ისე კარგად იმოქმედა მაგრამ წესით შეეძლო Tower-ზეც მოერტყა და ასევე მოერტყა მამ გშენობაზე მაგრამ არ ვიცი როგორ იმოქმედა აქ Inferno Fireball-ი გამოგვადგება და მშვენიერია როგორც ხედავთ მოკლა აქ მინიონები და ასევე მოკლა აქ ბარბარიანებიც ჯერჯერობით კარგად მივდივართ გვაქვს შანსი რომ ეს შეტევაც მოვიგოთ აქ ბანდიტია საჭირო და შეტევაზე გადმოდის აქ Inferno Tower-ითაც Tower-ით კი არა Inferno Dragon-ითაც და ვნახოთ რა სიზავს ჩვენი ბანდიტი ჯერჯერობით ვერაფერს აღარ შვება და წესით უნდა მოიგერიოთ ეს შეტევა მშვენიერია ძალიან კარგი კარგად მივდივართ და მოდით მარცხენა მხარეს გადავა და ინოთ ყურატრება და აქ ჩვენმა მეგობარებმა გაუშვა ჰოგრაიდერი და ვნახოთ თუ მიაღწევს შენობამდე აქ ზაპი და კი მიაღწია ორჯერ დაარტყა და ხო ორჯერ დაარტყა მშვენიერია ჩამოუყვანა საკმაოდ ბერზე და აქ ვართ უკვე საფრთხეში იმიტომ რომ ორიონ ხრიდან მოდიან შეტევაში წესით უნდა მოიგერიოთ იმიტომ რომ აქ გობლინგებიც დასვა აქ ელექტროვიზარდი დასვათ და კი მოგერიებულია წესით დარიგით ეს შეტევაც და როიალ გოსტი გაუშვათ მეგობრებო წესით უნდა მოვიგოთ ეს შეტევა აქ ფაიერბოლი ესროლეს ორი ფაიერბოლი და მშვენიერი აქ აქ შანსი რომ ავიღოთ ფაიერბოლი მოდით ესროლოთ მეგობრებო და ნახოთ რა სიზავს როიალ გოსტი და კი მოგებულია ეს თამაში მშვენიერია ძალიან მაგარია ძალიან მაგარი ორი შეტევა იღილეთ მეგობრებო იმსახურებს ეს ვიდეო ლაიქებს და მოწონებებს თქვენგან და აკომენტარეთ იმედია მოგეწონათ ეს შეტევები და მალე გამოვა შემდეგი ვიდეოც ხო გათამაშების ვიდეო დაიდება 2-3 დღეში სავარაუდოდ მაქსიმუმ 4 დღეში ბევრს აინტერესებდა ბევრი მეკითხებას მაქსიმუმ 4 დღეში დაიდება გათამაშების ვიდეოც და ალბათ კონცით და მომავალ შეხვედრამდე